ჩვენ უნდა გეპატიჟებით საინტერესო თხრობის ნაწილში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ იაპონელი ქალები თავიანთი სილამაზით, თავიანთი კანის ფაქტორით, მდგომარეობით ნამდვილად არიან გამორჩეულები მსოფლიოში და ამის გამო ჩვენ წამოვდექით ფეხზე. წამოვდექით მაქსიმალურად. ნამდვილად და გადავწყვიტეთ, რომ ღრმად ჩავიხედოთ მათი სახის კანის მოვლის რუტინაში, იქნებ საჩვენოდაც რაღაც არჩევები გამოვიყენოთ და გაგიზეროთ 6 წესი იაპონელი ქალების თავის მოვლისა და შემდეგ ამ 6 წესის მოსმენის შემდეგ თვითონ გამოვიწეროთ დასკვნები, რას ვაკეთებთ სწორად და რას არასწორად. დავიწყებ მე, ჩემო არჩილო და პირველ წესს გავაცნობ იაპონელი ქალები და ჩვენს მაყურებლებს. პირველი და უმნიშვნელოვანესი წესი გახლავთ შემდეგი. არასდროს მოიშოროთ მაკიაჟი ხელის უხეში მოძრაობებით, რათა თვალის გარშემო კანი არ დაიჭიმოს. იცით როგორ იშორებენ იაპონელი ქალები მაკიაჟს? აი, ძალიან დიდ დროს ანტომებენ ამას. ბამბის ბალიშებს, ანუ ეგრეთ წოდებულ დისკებს გამწმენდის საშუალებებით კარგად გაშღინთავენ. შეიძლება იყოს ზეთირძე, მიცელარული წყალი და ბამბის დისკებს დახურულ ქუთუთოებზე დაიდებენ 10-20 წამის განმავლობაში. ეს ალბათ კარგად დაარბილებს აი იმ თვალის საშუალებებს, რომელსაც ვიყენებთ და შემდეგ სახეს მსუბუქად ნელი მოძრაობებით წმინდავენ მანამდე, სანამ კოსმეტიკური საშუალებების კვალი ბოლომდე არ გაქრება. გაგიკვირდებოთ და იაპონელი ქალები მაკიაჟის მოშორებას 10-15 წუთს ანდომებენ. ეს ყველაფერი კი იმისთვის, რომ ქუთუთოების გარშემო კანი არ დაიჭიმოს, ელასტიურობა არ დაიკარგოს. სწორედ ამიტომაა, რომ მათ თვალების გარშემო ნაოჭები 10-15 წლით უფრო გვიან ჩდება. ისე მართლა თითქმის არ მახსენდება ესეთი დაბერების ნიშნები მათ თვალის გარშემო. თურმე ამხელა საქმეს უკეთებენ თვალებს, მე არ ვიცოდი ეს. კი ბატონო, შეცდომით ვაკეთე. ასევე გეტყვით, რომ იაპონელი ქალები მხოლოდ ნატურალური ინგრედიენტების შემცველ კოსმეტიკას იყენებენ. მანამდე, სანამ ისინი კანის დამატენიანებელ პროდუქტებს იყიდიან, განსაკუთრებული ყურადღებით აკვირდებიან მათ შემადგენლობას. იაპონელებისთვის მნიშვნელოვანია, რომ კოსმეტიკური საცხები დიდი რაოდენობით კოლაგენსა და ელასტინს შეიცავდეს. ისინი კოლაგენს ახალგაზრდობისა და სილამაზის წყაროს უწოდებენ, რადგან ის კანს ელასტიურობას ზენს და მის სტრუქტურას აღადგენს. მეცაც გეტყვით, ყველა თავის მოვლის საშუალებებთან ერთად იყიდება ხოლმე კოლაგენის რაღაცნაირი სასმელი, რომელსაც სვამენ და ყველანაირი საშუალებით, ესე ვთქვათ, ივსებენ აი ამ კოლაგენის მარაგს. აბა. მესამე რჩევა მათგან გახლავთ შემდეგი: ამომავალი მზის ქვეყნის მაცხოვრებლები უარს ამბობენ ეგრეთ წოდებული ტონიკის გამოყენებაზე, რაც გამიკვირდა, და არჩევას ესენციებზე აკეთებენ. იაპონელი კოსმეტოლოგები ამბობენ, რომ ტონიკი სახისგან საგრძნობლად არშრობს. არადაპირიქით თითქოს დასატენიანებლად ვიტყენებ. ჩვენ ესე ხო, ესე ვიცით. ამიტომ ისინი ეგრეთ წოდებულ მატონიზირებელ საშუალებებს საერთოდ არ იყენებენ. სამაგიეროდ წყალზე დაფუძნებული შრატები და ესენციები იაპონიაში არის საკმაოდ პოპულარული, რადგან ისინი დიდი რაოდენობით ვიტამინებს და ამინომჟავებს, მინერალებს შეიცავენ და ასევე ღრმად აღწევენ კანში. ატენიანებენ ჩვენს კანს და მოჰყავს ტონუსში ჩვენი კანი. ესე იგი, ესენციებზე უნდა გადავიდეთ. ამაშია საქმე. ასევე გეტყვით, როგორც გერმანელი მოდის დიზაინერი კარლ ლაგერფილდი ამბობდა, იაპონელი ქალები ჯანსაღმა საკვებმა გაალამაზა. ეს ნამდვილადაა. იაპონელების რაციონში ჭარბობს თევზი, ზღვის პროდუქტები, მარცვლეული, ძირითადად უმაღლესი ხარისხის ბრინჯი. აღსანიშნავია, რომ სწორედ კვების ფილოსოფიას იაპონელები შვილებს ადრეულ ასაკიდანვე ასწავლიან და დიდი ყურადღება ექცევა იმას, რომ ბავშვმა ყველაფერი მიირთვას. მეტიც, სკოლის მოსწავლეებს, მშობლები, ესე იგი დიეტოლოგისგან ყოველთვიურად იღებენ კვების ცხრილს, სადაც დაწვრილებით აღწერილი, რომელი პროდუქტები რა რაოდენობით უნდა მიიღოთ. ხედავ შე. ლევან, კიდე ერთხელ ახლოს მოხდეთ. არაფერს არ ვაკეთებ მათი ცხოვრების წესიდან, რომელსაც ჩვენ სახისგან მოვახმართით. და მე-5 წესი გახლავთ შემდეგი. იაპონელი ქალები კუნტრუტანაში ვარ. გადი, ცოტა უკან, გადი. ესე იგი, იაპონელი ქალები უარს ამბობენ დიდი რაოდენობით ყავის მირთმევაზე და უპირატესობას მწვანე ჩაის ანიჭებენ. ასევე იკეთებენ მწვანე ჩაის სახის ნიღბებს, როგორც ისინი ამბობენ, მწვანე ჩაი ბუნების საჩუქარიაო. იაპონელი კოსმეტოლოგების თქმით კი მწვანე ჩაი ებრძვის სახის სხვადასხვა დაავადებებს და იცავს მას ინფექციებისგან. ესე იგი, ყავას ჩასანაცვლებელი. ისი მწვანე ჩაი რამდენი ხანია გამილები? კაი გამახსენეთ, ეთერის მერე მივიღოთ. აბა რა.
Am omavali mzis kveqanashi mtshorebi khalebi mzisgan damtsavsats qvela sezonze iqeneben. Mashin rotsa chven rujis mizaqebat tel zalebit esa tsilot khono miviqot ruji iaponeli gogonebi mzes gaurbian. Arts erti iaponeli kuchashi ultra isperis qivisgan damtsavis sashuolebis gareshe ar gava. Tan qvela sezonzeo. Qvela sezonze.